Aí, Camargo, poche salme, Stata Filemon. volsi do mi Sarà stata uscito no Rogor Signa, Rogor Signa, quella stronzo de Prom, che ha un video e ti rispazia le barum, Rachele va fatto Ma i master, va smis, con dato, c'è mi chiamaro Gorismis. Ichma Smith, cioè Nigrad, Zalian Cargi. Modi Levan, Zalian, Co, Ichne 200, cioè Roam, video e ti ricciato, tausine da Kyo, Gili, Luashvili, cioè non mi govare, quello debba saccartolo da I baton, tu cosa interessa sta un scesa bari ne va Giorgi zile tu bluba mi ecce, ma cargi icneva. Giorgi tu qui cure da chi mata di ti siamo un evento orge chat YouTube se mi da ma pure bel ma dice se tu avessi cure cioè ro cioè avarta da chi sopizzebi qua carpauli informazioni ho messo sulla tariffa medaglia levani o art samsukaro cioè mi samsuklo dan devni levi politiculi motivi vit art nazebi da Dato, no. scoce art nazebi da scoce bi ara varta e trova cioè gli altri cioè scopana ci armo izebna Sei zile rosa ba martla, peuri rame da guabralon mara, natsobas da kotsobas ver da verda guabralon martla. guabrale vera so des verda guabrale ben imas la tarciami demia Pinzuriena, quella per sti cadre, ma bravo, poti scegliere una verti verwa, verde stati usiamo quella per sti, ma c'è Ai tu vestiti, gastor dai, applauso. la centan gastor da. E ne c'è vestiti, c'è vestiti, ro, c'è vestiti, ro, Gheorghi Liluashvili, zdava, ma tu, ma bravo, rara, vici, arhefteva, Gheorghi, tu gui cura, zalian, tko, scemo gui, te, ikne, la, rogormen, okle, Quella spis minda gahte snobil tu ekla filme guiqurebs akhlobeli utsarit Georgi Stroma auzileblad chaertos da auzileblad da guimatos samegobro bruoshi rom shezlo misti damateba minda quella micodes ro dremandeli chveni chartvis motivatsia dampirovebulia imiti rom chveni kveqana აღრებულია ჩვენი შინაური მტრის მიერ მე საუბარი ჩვენ რატომაც არ გვინდა იმას საგარეო მტრებზე იმიტომ ყველაზე დიდი მტერი ჩვენ ყავს თვითონ ქვეყანაში საქართველოში დიდი მტრები და ჩვენი ერი ვერ ახერხებს წინსვლას და განვითარებას და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები გვინდოდა განგვეხილა თუ გიორგი შემოგვერთდება კარგია ესა სამხედრო ქიმია თუთოსის საქართველოში იმყოფება ალბათ სანამ არ გამოდევნია ლევან ჩვენსავით და ის ცნელება კი აქვს მაგარი ხო. რომ ჩვენ გზას გამოუყენო ნაკეთ მაგრამ სანამდე კი. ჩვენ აქ ვართ და ვართ სიმართლის მქმნელი ალბათ გაუძლიერებთ მაგის გაკეთება და მე ახლა რა ვიცი ილიას ესროლეს თუ და ახლა გიორგი ლილუაშვილი თუ დაიჭირეს და დევნაში გამოუშვეს არც მაგი არ გამიკვირდება ნამდვილი კითხვა ანუ ჩვენი დღევანდელი საუბრის სიტუაცია ესეთია საქართველოში, რომ ეხა არაფერი აღარ გაგვიკვირდება ჩვენ. ყველას დევნია სიმართლეს, კი ვინც იძახის, ყველას დევნიან და ყველას ვინც დევნია სიმართლეს არ იძახის, იმათ კი იხუტებენ რა, ვინც მათ შეჭირდება ხო დანაშაულებებს ესეთი სახე იზიარებს. ჭირდება კიდევ ცდი რომ დავამაგრო სამუდამოდ ის ერთი თვით შევესწები რომ გიორგისაც მიწერო ლევან ხო. შევესწები რომ მიწერო რომ გავაგებიო რომ კი ბატონო, კი. პრო ყველანაირად გავაგებიო და არ ვიცი ალბათ შემოგვიერთდება ხმა ისმის ხო დათო კარგად. კი რა თქმა უნდა ჩვენ ერთად ისმის შენიყვა ხო. მოკლედ მე მივწერე ხო. ლელილა ლელილა ნენა მოვა შემოვა და რატო დაგიძახი ახლა დღეს ამ ლაივში ძირითადად არ დაგიმალავთ ეს შეგდა გიორგის სურვილით იმიტომ მას ჰქონდა ძალიან ბევრი რამე საქმე მაგრამ ალბათ ჩვენც გვაქვს რაღაც რაღაცეები საქმეები მასთან დაკავშირებით რაც ქვეყანაში ხდება განსაკუთრებით რომ რა თქმა უნდა, კი ბატონო. სახალხო დამცველი ეგრეთ წოდებული სტატეთა რა ქვია ფორსირებული ჩანაცვლება ახლა არეცინება სამოქალაქო პირებს ამ ტერმინოლოგიას თუ გამოვიყენებ მაგრამ მისი თანამდებობიდან გადაყენება კი წასვლა ეს იყო ცრუ მანევრი ქართული საზოგადოებრივი კი ბატონო.
მართალი ხარ. ვინც ახლა ჩვენ ვინც ჩვენ ახლა გვიყურებს, კარგად იცის ამ ადამიანებს თუ საკუთარ თავს ეკუთ უმეტეს გავლილი ეს ყველაფერი, რომ მანდამაინც საკუთარი შვილი უნდა მოუგრან, მანდამაინც თვითონ უნდა ჩასვან ციხეში, მანდამაინც თვითონ უნდა გააუპატიურონ, მანდამაინც თვითონ უნდა წააქციონ, რომ იგრძნონ რაღაცა ვალდებულება საზოგადოებრივი, რომ მოამოიღონ. თუ არა და საქართველოს შექმნილია ეგეთი მორალი, რომ მოდი რა მე ხوار მეხებიან და იცი რა მე ყველაფერი ამაზე ხმას რატო ამოვიღებ რა საუბედუროდ ეგრეა ეს ყველაფერი აქცევს ჩვენს ქვეყანას აქცევს მიყავს უბედურებისკენ კაციშვილი პატრონი არ არის რომ ვიღაცამ რაღაცა თქოს და სიტყვამ დაკარგა თავისი ზალა სამართალს აღარ ახავს კომაგი ქვეყანაში ყველა უსამართლო დღეს მოსამართლე გახდა და ყველა ნაზირალა დღეს პოლიციელია და ყველა უშიშროების თანამშრომელი დღეს თუ ვინმეს ქვეყანა გაუყიდია იქ მომხდარა მოგაშვილი მოგაშვილის ჩათვლით და ქვეყანა გადაიქცა ქვეყანა და არა სახელმწიფო. სახელმწიფოს არ აქვს თავისი ვალდებულებები ის მოქალაქეებს არ თვლის ჩვენსავით ბევრი ემიგრანტია გამხდარა რა თქმა უნდა ყველა პოლიტიკური გემილი არ არის მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ლევან სოციალური მოტივებით წამოხვალ და მიატოვებს შენ სამშობლოს თუ ტყვით გამოგეკიდებიან ზურგში სასროლად ეხა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს შედეგი სახელმწიფოსთვის და ქვეყნისთვის დგება ერთ ის ინგრევა ინგრევა და საბოლოოდ დაცარიელებული გენოფონდი რჩება სხვას და ამას ითვისებს მე გადამთიელი ამას ბოგანო ჩვენი ისტორიული მტრები ვინც არიან ირგვლივ მე არ მინდა კონკრეტულად ყველაფერს სახელი დავარქვა მათ შორის ზოგი ისეთ ინტერიერიო საერთოდ ჩვენ საწმუნოებასთან აქვს სერიოზული პრობა ისტორიული პრობა და მოდიან აქ ვითომ მეგობრობის სახელი ვითომ მეზობლობის სახელით და გადაგვიგვარეს კულტურა და აგერე ორი საათი ვწილობ მე და შენ ეთერში გასვლას რომ რაღაცა სიტყვა თქვა და ვერ მოგვიხერხებია საგანია დემოკრატიის დროს და თვითონ პორნოგრაფიას ისე უშვებენ ეთერში ფრაიმ შოუ ღამის შოუ ამის შოუ იმის შოუ თვითონ წარაფერი და მიგე ამიტომ მოდი რა ყველაფერს დავარქვა თავისი სახელი სახალხო დამცველი შენ საშენ გიგურჯულია რო ქვეყანაში სახალხო დამცველი არსებობს პირადად პირადად მე ვერ ვიგრძენი, იმიტომ რომ როცა იყო საჭირო მაგის რომ უნდა გვეგრძნო ჩვენ, ხო? ყველა მასალა, ყველა ფაქტები დაულაგეთ ის დოკუმენტები და ის აუდიო იყო თუ ვიდეო მასალა ბავშვების წამებასთან დაკავშირებით, რაც მოხდა შეიარაღებისა და ტექნიკის სარემონტო ბაზაზე. კი ბატონო. როგორ აწამეთ? ცირეწლოვანი ბავშვები როგორ მოტყუებით გადმოიყვანეს იმ მიზეზით, რომ ტანკებში ჩასვავდნენ ხა ბავშვებს მეტი რა უნდა თუ ხარიათ და ამ მიზეზით გადმოსვეს ღობიდან საყარაულო შენობაში და როგორ მოხდა ამ ბავშვების წამება ამას უკვე წლებია რასაც ქვია ხმამაღლა ყირი ვართ ვიძახით ვაფიქსირებთ თუ კი სადმე საგამოძიებო უწყებაში ვიყავი დაძახებული სამხედრო პოლიციიდან დაწყებული გენერალური ინსპექცია შემდეგ პროკურატურაში ერთხელ მეორედ კიდე პროკურატურაში ისე სხვა გამომძიებელთან ვიკითხებოდი ამ თემაზე, რაც რეალობა იყო, რაც სიმართლე. ყველაფერი დავაფიქსირე ჩემი მხრიდან, უფლის წინაშე მოვიხადე, რასაც ქვია ეს ვალი, რომ სიმართლე ვთქვი. მაგრამ რატომღაც აღმოჩნდნენ მაღალი ჩინოსნები, ის ადამიანები, რომ არაწყობდათ ამ სიმართლის თქმა, გაჟღერება, რომ საზოგადოებას გაეგო თუ რა მოხდა და როგორი მძიმე დანაშაული ჩაიდინეს იქ სამხედროება. განსაკუთრებით კაპიტანმა ნიკოლოს ქველაძემ, რომელიც შემდეგ დააწინაურეს ამ დანაშაულის შემდეგ გარკვეულ პერიოდში, მაგრამ ისე გახდა, რომ მე ჩემი ქვეყნიდან, როგორც ჩვენ, ასევე მე ამ საქმის გამო და სხვა საქმეების გამო მე დავტოვე ქვეყანა და გავხდი დევნილი, ასე ვთქვათ. ჩემი ქვეყნიდან, რადგან მე ამ თემების ირგვლივ და განსაკუთრებით ბავშვების წამებასთან დაკავშირებით არაერთ საგამოძიებო უწყებაში დამიბარეს. ცდილობდნენ, რომ მე შემეცვალა ეს ჩვენებები, მემუქრებოდნენ, რამდენჯერ განხორციელდა ჩემზე მუქარა, ვეღარ დავითვლი ამას. ღამის საათებშიც კი მიბარებდნენ და მე და გამომძიებელი გამოვდიოდით ღამის 10 საათზე, არა სამუშაო დროს, ამ საქმესთან დაკავშირებით ბავშვების წამებასთან. თურმე ეს ილახებოდა თავდაცვის სამინისტროს იმიჯი машин ხიდაშელის დროს ბოლოდინები მაშინ ესენი ეს ხალხი იყვნენ ბოდიში ლევან და ეხლა ძალიან დიდ ბოდიში გიხდი ეხლა ზოგი რო დადგება და ირონიით იწვის რომ აი შენ ეს არ გააკეთე შენ ის არ გააკეთე 10 საათის მანძილზე რო შეგრაგდებენ ივანიშვილის და სააკაშვილის პროკურატურაზე დამხრი ივანიშვილის პროკურატურაში
და 10 საათი ყველანაირ მეთოდებით ცდილობდნენ, ეცადნენ, ყველანაირ მეთოდებს ცდილობდნენ გამოეყენებინათ ჩემთან მიმართებაში, რომ ეს ჩვენება მე შემეცვალა, მათთვის სასიკეთოდ დამეწერა, როგორც თვითონ აწყობდათ, ასე ვთქვა. რო არაფერი არ ყოფილა, ხო ლევან? რო არაფერი არ ყოფილა საერთოდ, კაცო, საერთოდ არაფერი და დაიხურება ეს საქმე, შენც კარგად იქნები, ისინიც კარგად იქნებიანო და ასე შემდეგ რა, რომ აღარ გათვალებთო ასე ვთქვა რა. აი ლევან, ეს ზამი და ეს ხა ბოდიში ხდი ეს ამოყენებული. ჩვენ ბოდიში ხდი, შეიძლება აქ ეცი რა პირველად გიყურებს საზოგადოების ფართო მასები. ჩვენ პირველი ეთერი გვაქვს საერთოდ, რაც ჩვენ ამდენი წელიწადი ერთმანეთთან გვაკავშირებს ნაცნობობა და მე მაგალითად 10 წელიწადია დაახლოებით არმიაში ვიმსახურე, შენც უფრო მეტია უკვე და 13 წელია. ჩვენ პირველად გვიწევს ამ ყველაფერზე საუბარი და მე მაყურებელს განუმარტავ რა, მოკლე პრეისტორიას მოუყვები, ვინც ახლა გიყვება ამ ყველაფერს, რომ ჩვენ შევესწავით ორი ოფიცერი შეიარაღებისა და ტექნიკის ბაზაზე, ეს მდებარეობს არასარმე პერიფერიაში, არამედ დედაქალაქის შუაგულში, მოსკოვის პროსპექტზე, სადაც ოფიცერმა ქვედაზე დაახლოებულმა თავდაცვის სამინისტროს მაღალი შენობებთან და გენერალიტეტთან გადმოიყვანა მცირეწლოვანი ბავშვები საყარაულო შენობაზე და აწანა ისინი გაუგებარი, გაურკვეველი, აინით აღუწერელი მეთოდებით. ეხლა იცით რა არის და ამ ეს ყველაფერი გააჩერა ლევან კობაიძე. ეს ყველაფერი მეც მე ამაზე მოვახდინე რეაგირება და აქედან გამომდინარე, რომ თურმე თავდაცვის სამინისტროს იმიჯი ილახებოდა იმითი, რომ კანონი აღსრულებული იყო მწამების მიმართ, მაშინ აი რას გეტყვით, იცი? თუ ვინმე ჩვენ გვაგამწვრთ, ხო? შვილებით ხო ხარ, წარმოიდგინეთ, რომ თქვენ შვილებს უკანალი ვინმე ჩახადოს სამხედრო კაცმა, რომელსაც ქართული ფორმა აჩვია და დროშა უკეთია ხუჯრიანი იმაზე ბეჭზე და იმ ჩახდილი დამათებობელზე დასვას და იმიტაციას საკეთებდა იმით ჩამრთველ გამომრთველით, ვითომ დენი შედიოდა და არ ტყავდა ბავშვს, ამ და არ ტყავდა ბავშვს დენს და ეს ბავშვიც განწირული ხმით ბოლო ხმაზე კიოდა. ფერდაკარგული, ასე ვთქვათ, კიოდა. კიოდა. ეხლა ხო გვიყურებენ, ხო გვიყურებს პროკურატურა, ხო გვიყურებს თავდაცვის სამინისტრო, ხო გვიყურებს სხვადასხვა აპარატები. მე მინდა გითხრათ, რა ჩვენი ჩართვის ეს მიზეზი არის ის, რომ სამხედრო ომბუდსმენის აპარატი ესეთი არსებობდა. თქვენ თუ არისით, მინდა გითხრათ, რომ იყო ესეთი დირკა ქართველი ერის ბიუჯეტში, რომელსაც აჯდა ზუზუებს გადმოყრილი თამარ გაბიანი, აპატიეთ, მაგრამ ასე იყო, ამ ქალს ჩაცმის კულტურაც არ ჰქონდა, როგორ უნდა ესაუბრა სამხედრო მოსამსახურეების წინ, და მთელი რიგი ის პატარა გველის წიწილები, იურისტები, მოსახმის მომკვლევები, ფეხის მომხანები, ხელის გამხანები, აი ესეთი ადამიანები დაკომპლექტებული ჯგუფით წავდა ის ქვეყნის ბიუჯეტში. არც ერთი რეაგირება მას არ მოუხდენია ამან დამალა ყიდაშელის მინისტრობა თურმე ეს აყენებდა ძალიან დიდ ტკივილს, როგორ შეიძლება მის დროს ესეთი დანაშაული მომხდარიყო სამხედრო ბაზაზე და ამ ნომჯარია მე ხო სანამ წავიდა და თანამდებობიდან გაუქმა შტატი, მოხსნა ეს თავის ხელის ფეხის მფხანებლებთან ერთად და ამით ცდილობს დანაშაული დამალოს, აგერ ორი ოფიცერი დევნილი დახვდა ქვეყნიდან ამის გამო, სიმართლის მის გამო პოლიტიკური თავდასხმის შანტაჟის თვალთვალის თუშის ფაილებში მოხვედრის და 1000 მაღალაკობის დაფხვადის მეტი მეტი რა გინდა გენერალურ ინსპექციაში რომ დაგიბარებენ და პოლკოვნიკი გიორგი ტაკაშვილი მოადგილე იყო სამართველოს უფროსი, მაშინ ლევანი იყო, გვარი არ მახსოვს მართლა, რომ და ორი ეს ორი პიროვნება რომ დაგიჯდება მაგიდასთან პირისპირ და რომ დაგელაპარაკება ამ ბავშვების წამებასთან დაკავშირებით, რომ ყველანაირ მეთოდებით ცდილობს რომ შეგაცვლეინონ ეს ჩვენება და ყველაფერს რომ გთავაზობენ რა, მათ შორის რაც შეეძლოთ ეხლა როგორც მაშინ მითხრეს, ჩვენ ამ ეტაპზე არ შეგვიძლია რომ ავღანეთში გაგიშვათო ჩვენო რა. ხო და ესენი ხო ავღანეთში მაშინდელ მისიაში წასვლას ფულის მოჭრას იმაშურებოდნენ, გულისხმობდნენ რომ ფული უნდა გეკეთებინა რა მაშინ მისიაში რომ მიდიოდი რა, იმიტომ რომ თავიანთ ხალხს 5 ჯერ და 7 ჯერ და მეტი ჯერ უშვებდნენ რა და ფულს აკეთებინებდნენ რა. ისეთ მოდი ლევან მოკლედ რომ მითხრათ ავღანეთის მისიაში არა ბოდიში რო გაეშვით ავღანეთის მისიაში მაპატია რა, უნდა სანამ დროა უნდა რო გაეშვით ავღანეთის მისიაში, ახლა შენი რამდენ დოლარს ჩაგიჯიბავდნენ ჯიბეში, რამდენი რომ და ჭიდულობდნენ ეგ ახვრები, რამდენად უნდა და ტროეხიდე. Ну, ის იყო, რა ქვიან, $1500. $1500 მექნებოდა ეს, ეს არის წოდებების მიხედვით, თანამდებობების მიხედვით. იქაც 1500 გეკნებოდა და აქ თავისუფლად შენი $1000 დაგჭებოდა. ანუ დაახლოებით 2 მაგის ელფასი რა. აი ფულს, აი ფულს გთავაზობდი სიჩუმეში.
კაი ფულს თავაზობდნენ და ეხლა ამ ეტაპზეო არ მიგვიწვდებაო ჩვენო ავღანეთთანო ხელიო და შეგვიძლია გერმანიაში გაგიშვათო კურსებზეო ასე ვთქვათ რა ხო მე დაგეხმარებითო ვიცით რომ ბინაც არა გაქვსო სამხედრო ქალაქშიო იმ სამხედრო ქალაქში რომელი სამხედრო ქალაქში 2 და 3 ბინა აქვთ აღებული ხალხს და მე კიდე ერთ სახლიც არ მომწეს რომელიც მეკუთვნოდა მაგრამ ამეების სანაცვლოდ მე ჩემი სიმართლე არ გამიყიდია მე და რაც იყო რეალობა და რაც მქონდა დაფიქსირებული იქ რომ რაც მოხდა და ღმერთმა დაინახა ყველაფერი რაც მოხდა და როგორც შევესწარი და როგორც რაც შემეძლო ყველაფერი გავაკეთე იმ ბავშვებთან მიმართებაში რომ განსაკუთრებით იმ ერთ ბავშვთან მიმართებაში რომელსაც ესე აწამებდნენ განსხვავებულად ასე ვთქვათ და გამოვიყვანე და დავიხსენი ეს ბავში და ასე ვთქვათ სიცოცხლე ვაჩუქე მაშინ შეიძლება ცირეწოვანი ბავშვია შენ რა ყოფილ წასულიყო ან რაღაცა შენ რომ არ ყოფილიყავი ლევან არც სამართლებრივი დავაში წავიდოდა ეს საქმე და დღემდეც არ იქნებოდა ეს მოკლევაში ნამდვილად ეს შენ ერთადერთი მოწმე ხარ რომელმაც რომელიც თვითმხილველი იყო და ზარდი არ იყო მართალი ხარ კი ბატონო და მე თვითონ მცირეწლოვანი ბავშვების პატრონი ვარ და ესეთი რაღაცა როგორ უნდა მომეთმინა და როგორ ვიღაცისთვის თვალი როგორ უნდა დამეხუჭა ხო ეს რომ არც ღმერთთან ვიქნებოდი მართალი არც ჩემ თავთან ვიქნებოდი მართალი და საერთოდ არ ვიცი რა ესეთი რაღაცა როგორ უნდა მოითმინო ადამიანმა თუ კაცი ქვია და თუ ოჯახი ყავს და შვილების პატრონი ხარ ხო კი ბატონო არ ვიცი ხო და მე ეს რომ არ იმას ხენი არაფერ მაგათ შემოთავაზებული პირობაზე რომ არ გავცვალე ასე ვთქვათ იქ ზეწოლები მოდიოდა ჩემზე ზუსტად იმ ტაკაშვილის და იმ ლევანის სამართლოს უფროსის მოთახში ასე ვთქვათ ზეწოლა მოდიოდა კიდე ყველანაირად მოსინჯეს ასე ვთქვათ ჩემზე რომ ეს შემეცვალა ეს ჩვენება ყველაფერს ეცადნენ ყველა მეთოდებს აბსოლუტურად რა ეს ახლა რომ დავიწყო ალბათ დაგვათენდება ასე ვთქვათ ეს უნდა ისე რა მაგრამ რა ეს უნდა გაიარო ეს უნდა გაიაროს ყველა რომ იცოდეს რამხელა რეპრესიასთან კვირები ისე არ გადიოდა რომ არ დავებარებინე. კვირაში ერთხელ, ორ კვირაში ერთხელ სულ მიბარებდნენ რაღაცა ერთი წლის განმავლობაში. აი ამ ბავშვს მიზეზი შენი დაბარებინე, მიზეზი შენი დაბარებისა რა იყო? ვითომ არ იცოდნენ რამე? მიზეზი, ყველაფერი იცოდნენ კარგად, ისიც მითხრეს რომ უბრალოდ მე ნახსენები მქონდა რომ ეს ყველაფერი მოვახსენე მაშინ მეთაურს, ბაზის მეთაურს, პოლკოვნიკ ილია ლუტიძეს. штабის უფროსი იყო მაშინ ირაკლი შეიშმელაშვილი რომლებმაც რომ ხელი დააფარეს ამ ბავშვების წამების ფაქტს და უბრალოდ ესენი მირჩევდნენ მეუბნებოდნენ ყველანაირი მეთოდით ეცადნენ რომ მე ილია ლუტიძეს რატო ვახსენებდი თორმე რომ მოვახსენე ამ ბავშვების თემასთან გამომეთქვა მოდი ახლა არ დამეკითხებია ლევან მომისმინე მოდი ისე ვერაფერს გავხდებითო ესე ლევან მოდი ახლა ფართო მასთან ნამდვილად არის ის ვიღოც ეთიქიანი ლუტიძე ვინარია გავაცხოთ ახლა საზოგადოებას ესენი ვინა აი ტელევიზიით რო გამოდის ის აფრიკული გენერალი რო გონიათ ასე რო აქვს დაყრილი აფეთიკეთ ვარშავლავებ ხო ვითომ ქვეყნის გადამშენებელი კაპანაძე აი იმისი ნაკლი ირონი არის პირდაპირ მითხრეს კაცო ეს კრიშავსო პირდაპირ მითხრა იმ სამართლოს უფროსმა მეტი რაღა უნდა ეთქვა ილია ლუტიძეს ის კრიშავს და თავზევი ძალა არ გვაქო თორე იმის სიტყვებს ვიძახი თვითონ იმ სამართლოს უფროსის სიტყვებს ციტირებ რა რაც დანაშაულებები აქვს ილია ლუტიძესო შეიარაღებულ ძალებში ჩადენილიო, ხო? 9 თაობას ეყოფაო მისასო, ეს დანაშაულებებიო. მაგრამ თავზევი ძალა არ გვაქვს, იმიტომ რომ ერთი ერიშავენო რა. ერთი წუთი ის მწერს ლილუაშვილი სად შემოვიდეო და Facebook-ზე თქვა მე. ხო. ხო, ერთი სიტყვით, ლევან, всё, ალბათ შემოგვერთება ეს ჩვენი მეგობარი წეღან და. კი ბატონო, კარგი იქნება. და ყველას უთხრა, რომ ეს ის ვახტანგ კაბანაძეა, რომელიც სიკარების ხურდობის გულისთვის იყო სისტემაფრის პასუხისგებაში მიცემული. ანუ ჯარისკაცებს ყაზარმები და პარალელს სიკარები ყიდი და ეს დედაატირებული. და ესეთი კაცი გახდა გენერალური შტაბის უფროსი, თინა ხედაშერის მარჯვენა ხელი. და ესეთი პოლიგონი ქონა კიდე ამოდებული კიდე რა, საძოვრად, ცხრებს აძოვებ და პირად პოლიგონ ის პოლიგონი ქონა პირად იმად გადაქცეულ საძოვრად, ასე ვთქვი რა. ხო, ცხრების საშენი ქონდა, გაგეთებ. ცხრების საშენი ბატონო და ქონდა, ხო და რა ქმიდის, ფული რომელსაც ქართველი გაჭირვებული, დასაცოდავებული. ქართველი ხალხი 600 მილიონზე მეტს დღეს თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტში
და აქ იპარება ეს ფული, ეს დიდი დირკა და ზოგი მეორე კიჰოთი კვდება საქართველოს პატრონობით, ზოგი ამის დავადებით, ზოგი იმის დავადებით, ზოგს სამედიცინო დეფიციტები აქვს, თანხის ლიმიტირებული და რომელი საუკუნეა ხალხო? რომელი საუკუნეა? თქვენ როგორ გონიათ ესეთი შეერაღებული ძალები? იმას მოწინააღმდეგეს გავაჩერე? რომელ მოწინააღმდეგეს გავაჩერე? რუსეთს გავაჩერე? თურქეთს გავაჩერე? სომხეთს გავაჩერე? აზერბაიჯანს გავაჩერე? ირანს გავაჩერე? თუ ვის გავაჩერე? დიდი აი ამ შეერაღებულ ძალებში ამოგუწურო, ამოგწოვო სისხლი, წინახალზე შეგვაკლან რაღაცა სამწუხიანი წინაღობის გულისთვის და შემდეგ ადგებიან მოკიდებენ თავიანთ ცხრებს ხელს და გადავლიან ან აზერბაიჯანში, ან თურქეთში, ან რუსეთში, როგორც დადიან და ეს ამ ქვეყანას დაუტოვებენ სხვა. როგორც ასე ხდება. ამის ლაბარაგი არის კრიმინალი, ამის ლაბარაგია დანაშაული. ძმაც მის წინააღმდეგ წამოიყვანეს, მეგობარი მეგობრის წინააღმდეგ წამოიყვანეს, დედა შვილის წინააღმდეგ წამოიყვანეს. ამათმა ბინძურმა საბჭოთა კაგების მეთოდებმა არ დატოვა საქართველოში თავისუფალი ჰაერი, რითიც შეიძლება ადამიანმა ისუნთქოს. რითიც შეიძლება ისუნთქოს. ლილუაშვილი წერს, რომ გამომიგზავნეთო ლიკიო კიდეო თავიდან და როგორ გამოუგზავნო? ერთი წუთი კიდე მივწერ, შემოდი გვერდზე და დაგიმატებ, რომ მოდი უხდი მაყურებელსაც რა. კი ბატონო. ხო, მივწერე. აი რა სხვა რა უნდა მოხდეს? სხვა მართლა აი ვერავინ ვერ განსაზღვრავს იმას, შემოვლევან, რომ რაღაცნაირად ამ ქვეყნის სუნთქვას, რაღაცნაირად სწორდო ჯანსაც სუნთქვას ხელი შეუწყოს. დღეს საქართველო არის ბაყბაყლებებიდან დაპყრობილი. ბევრმა არ იცით, შემოძმაო, რომ ჩვენ მე და შენ აი მაგალითად, ხო, უზარმაზარი დეპრესია გადავიტანეთ ნაციონალური მოძრაობის დროს. მე მაგალითად ქუჩაში მესროლეს. იმიტომ რომ ჩემთვის პრობლემა აღმოჩნდა ის, რომ ვთქვი, რომ ახალაიას მეგრელები, აბათიოს ყველა მეგრელია, მაგრამ ასე ყავდა თვითონ სოციოლოგი დაყოფილი. ახალაიას მეგრელები, საქართველოს მეგრელები, და მე მითხრეს კაცო იქ სამხედრო პოლიციაში, რომ შენო მეგრული და კომპიუტერი თუ არ იციო, რა გინდა ძმო, აღარ მომდინა რა. ამას მეუბნები არა მე თავდაცვის სამინისტროს ოფიცერს, რომელსაც ოფლიმაკ დაგურები იმაში ჩვენები მაქვს გავლილი ომის მონაწილე ვარ, რომ ელემენტარულად ის ადგილი დავიკავო, რომელზე ვდგავარ. მეგრული და ეს იყო აუცილებელი თურმე კომპიუტერის ცოდნა, რომ იქ ახალაია სისტემაში თავდაცვის სამინისტრო ხომ მითვისებული ქონდა, რომ მე მუშაობ და დავრეკი და დავადები ხელი ურიდია, შენგელია, ჯიკიას, ჯაჭვაძეს და ამ ნაზირებს ყველა მაპატიეთ. ეხლა მე ჩემო საყვარელო მეგრელებო, ჩემო უსაყვარლესო საქართველოს უსაყვარლესო შვილებო, მაგრამ აი ესე უტოპად გქონდათ ქცეული თავდაცვის სამინისტრო და ეს გამოხდა პრობლემა, რომ თურმე ესენი სამბრძოლობაკები და საწვავს იპარავდნენ, თურმე ესენი ჯარისკაცების ჯიბები და გულს იღებდნენ, თურმე ესენი ვიღაც ვიღაცებს იქ თანხებს აწევდნენ, ამის თქმა აღმოჩნდა პრობლემა, გარყვნა შეერაღებული ძალები. და მე კიდე გადავრჩი, ეს იყო რომ გამანთავისუფლეს, რა თქმა უნდა, თანამდებობიდან, მაგრამ აგერ კაცი ლევანი არაფრის გულისთვის ჩასვეს ციხეში ომის მერე, იმის მერე, რომ კაცი ომს გადარჩენილი ამათ დაწყებულ ამათ ნაიდიოტურალ საბრძოლო მოქმედებას. აი მოდიში გიორგი ლილუაშვილი ცდილობს შემოსვლას ჩვენთან და გიორგი ერთხელ კიდევ იქნებ დაფიქსირდე მეგობარო, რომ შემძლოთ შენი ჩართვა, შენ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხარ, თუ მოახერხებ ჩვენთან ჩართვას და ან გადი და ისევ შემოდი, რომ დაფიქსირდე, რომ რაღაცნაირად მოგცე თანხმობა შემოსვლას. შენ ხო გაიარე ხა დღეს ეს ჯოჯოხეთი და ზალის ჩოჩოხეთი ხო გაიარე და დღეს რო სააკაშვილის განთავისუფლებაზე მიდის ლაპარაკი, რა ზრის ხარ შენ მაგაზე? აი ისეთივე გლდანის ჯოჯოხეთი უნდა გაიაროს, როგორიც მე გამატარა და არა მარტო მე, ჩემ პერიოდში მაშინ 2008, 2009, 2010 წლებში რო გაატარეს პატიმრებს. აი მე უკვე აღარ გამოვიდოდნენ მისი მშობლები, მისი ხარდამჭერები, მე მაგათ ხარდამჭერებს სექტას ეძახი. სექტას, კი. სექტანტები არიან ნამდვილად, რომ ის თუ დაავიწყდათ და ესეთი მოკლე მეხსიერების თუ არის ჩვენი საზოგადოება, არ ვიცი მე, რაც მიშამ და მიშას რეჟიმმა დამართა ქვეყანას, სახელმწიფოს. კი, როგორ გაანადგურა და რა, ახლა ყველაფერი კარგათიც არ უნდა თამისი დანახვა და მივიწყეს და ეს ყველაფერი რაღაცაშია საქმე, რაღაც ხდება თორე. არავის არაფერი არ ავიწყდება. ძალიან დიდი წლებიც არ
გასულა ყოველას კარგად ყოველაფერი ახსოვს მის შეძროს როგორ იმკვლელობები ხდებოდა როგორ აправებდნენ და ასე შემდეგ და ციხეში როგორ აწამებდნენ ხალხს ეს არაერთხელ მithქვავს მე პირადადაც და კიდევაც გავიმეორებ თუ ცემაში როგორ კლავდნენ სულ არაფრის გულისთვის როგორ შეურაცხყოფას გვაყენებდნენ გვაგინებდნენ გვამცირებდნენ ყველანაირად მიშას დროს აი აი ბოდიში ჩემოკარგო ლევან გიორგი შემოდი ეთერში გესმის ჩვენი თქვენი მესმის მაგრამ მე შემოდივარ არ შემოდივარ ჩვენი გესმიდა ეთერში ხარ მეგობარო უბრალოდ ჩვენ ახლა ვერ ვახდენთ იმას რომ შენ დაგინახოთ ამიტომ ვიდეო თოლი ჩაგვიდგე იქაც რაცო ჩართული მყავ მაქვს ყველაფერი. კარგად რო კონდეს ჩართული მაშინ გამოჩდებოდი, მაგრამ შენი ხმის გაგონებაც ვიხარია, ასე რომ არ იქნება პრობლემა თუ ხელი ხმა ისმის ესე იგი. კი, ჩვენი რო. ძალიან კარგი. აი ვწდილობ ახლა რომ რაღაცნაირად ეს ვიდეო თქვა. ხმა ჩემთანაც კარგად ისმის, ბატონი გიორგის ხმა, მაგრამ არ ჩანს. მოგესალმებით გიორგი, შენ ჩვენს ეთერში შემომეგობრდა. ეს არ აუშავს, თუ არ გამოჩდებ ჩემ ხმას ხო გაიგონებთ. მოგესალმებით, რა თქმა უნდა. აი როგორც ხმა მაინც გაგაგონეთ. კი, კი. მადლობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, რომ ჩიტები ჩამოხსნა იმიდან შნურიდან, რომ ჩვენი ხმა მიგვეწვდინა საზოგადოების. ჩვენ ხომ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც თავისუფალი სიტყვა არის დიდი პრობლემა და მადლობა, რომ დაგვიშვა საზოგადოებასთან სალაპარაკო. რა თქმა უნდა, ამ მადლობას ვიხდი ირონიულად. მას მაინც გავაგონებ საზოგადოებას. მე გისმენდით თქვენ ახლა რაზეც საუბრობდით და მე მინდა ჩავერთო ამ თემაში, ანუ ბატონ დავით მოგეხსენებათ, ახლა ხანს ვიყავით თავდაცვის სამინისტროში, ეს ვაკანტური თანამდებობები ცხადდება თავდაცვის სამინისტროში და განაცხადი შევიტანე რამოდენიმეზე და შესაბამისად მათ დამიბარეს გასაუბრებაზე. ეს თანამდებობები იყო, ესე იგი, საქართველოს თავდაცვის სამინისტროს, გენერალური ინსპექციის, საგამოძიებო სამმართველოს, განსაკუთრებით მნიშვნელოვან საქმეთა გამომძიებლის ვაკანტური თანამდებობა. თვითონ თანამდებობებს მიაქციეთ ყურადღება. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ხარისხის კონტროლისა და სამშენებლო ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის ვაკანტური თანამდებობა. და მესამე იყო საქართველოს თავდაცვის სამინისტროს იურიდიული დეპარტამენტის სამართლებრივი უზრუნველყოფის სამმართველოს უფროსი სპეციალისტის ვაკანტური თანამდებობა. სპეციალობით სამხედრო ექიმი ვარ და ალბათ გაიკვირდებათ ამ თანამდებობებზე, როგორ მოხდა შენი დაბარება. მე თვითონაც გამიკვირდა, თუმცა 4 წლის წინ მსგავსი შემთხვევა მქონდა, როდესაც ამ ეგრეთ წოდებულ გეინსპექციის იდენტურ თანამდებობაზე დამიბარეს და იქ მივედი საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ ჯერ კიდევ 2004 წლიდან თავდაცვის სამინისტროში, როდესაც დამითხოვეს, მაშინ ვიბრძოლე, მოვიგე სასამართლო, მოხდა ისე, რომ 521 ოფიცერი აღვადგინეთ შეერაღებულ ძალებში, ისეთი ბრძანება გავაუქმეთ, ბათილად ვაცნობიეთ და მაშინდელმა მინისტრმა ირაკლი ოქრუაშვილმა ადგა და სასამართლოს გადაწყვეტილება შეცვალა. სასამართლოს გადაწყვეტილება შეცვალა. უკაცრავად გიორგი ბოდიში, შეცვალა სასამართლოს გადაწყვეტილება მინისტრმა, ხო? აი სული ამ სიტყვა არ ახსულება, კიდე სხვა თემა არის, მაგრამ აი ზუსტად სიტყვა სიტყვით შეცვალა სასამართლოს მიერ ბათილად ცნობილი აქტი. ანუ აღდგენის მაგივრად 2 წლის უკან არიჩვით დამითხოვა. დაგვითხოვას უყველა ფაქტიურად 521 ოფიცერს ეხება საქმე. იმის შემდეგ არაერთი სასამართლო პროცესი ჰქონდა, ბოლო სასამართლო პროცესი იყო 2020 წლის 6 თებერვალს და მოსამართლე თვითონაც გაოცებული იყო ეს რა ხდებაო, რა თქმა უნდა წარმოებაში არ მიიღო ჩვენი ეს განჩინება, გამოვიდა 2020 წლის 6 თებერვალს და თავდაცვის სამინისტროს პირდაპირ მიუთითა, რომ აღესრულებია სასამართლოს გადაწყვეტილება და თავდაცვის მინისტრს დაავალა უშუალოდ, რომ გიორგი ლილვაშვილი აღადგინეთ კადრების განკარგულებაშიო. და ეს გადაწყვეტილება, ნუ აღსრულების ბიუროსაც მიუთითა, რომ შესაბამისად მიიღე ზომები, რომ იძულებით აღსრულდეს ეს გადაწყვეტილება.
მე მომდის ახლახანს წერილი თავდაცვის ამისოს მოთხოვე რომ მოეცა ჩემთვის ცნობა რომ 93 წლიდან დღემდე საქართველოს ეროვნულ ძალებში მსახურობ და მომდის წერილი ასეთი შინაარსი ჯერ იყო და ჩვენო პასუხი გაგეცითო რომ 2016 წელს გაგეცით პასუხიო მაგასთან დაკავშირებითო ან პასუხის გაცემა არ უნდათ ახლა მომივიდა განმეორების წერილი და გამომიგზავნეს ეს განჩინება და აქ წერი ასეთ ჩანაწერი არის თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიის 2020 წლის 6 თებერვლის განჩინების საქმეა მითითებულ თანახმად თქვენ სსპ აღსრულების ეროვნული ბიუროს თბილისის სასამართლო ბიუროს 2007 წლის 28 სექტემბრის ამადამ ნომრის ესა წერილითო გეცნობათო გიორგი ძალიან პრეამბულა ამ ყველაფრის ესე იგი რა გამოდის რას გეუბნები 2020 წლის განჩინებაზე მეუბნებიან რომ 2007 წელში გეცნობა მაგაზე პასუხიო სასამართლო მიიღო განჩინება დააბალდებულა თავდაცვის სამინისტრო და მინისტრი რომ აღესრულებია სასამართლოს გადაწყვეტილება და ესენი წერენ რომ 2007 წელს გაგეცით მაგაზე პასუხიო მე არ გეჩინოს მე ვერ გავიგე ესე ამათი როვერ დაიგო არ გამიკვირდება მაგრამ ძალიან მოკლედ რომ მაყურებელს მიაწოდო ინფორმაცია ანუ გამოდის რა თავდაცვის სამინისტრო პირდაპირ მეუბნება რომ მიშას დროსო რა გადაწყვეტილებებს მივიღეთო ძალიან კარგად მუშაობდითო და შესაბამისად ის ჩება ძალაშიო სულ არ გვაინტერესებს ახალი სასამართლოს გადაწყვეტილებებიო ანუ ფაქტიურად სამხედრო მოსამსახურეებს სამართლებრივი დავის ის მოგება არა იმანო სასამართლო გავიგე გიორგი გადაწყვეტილებას თან ნახე რაშია საქმე მე როდესაც მივედი აი აქ გასაუბრებაზე იქ დამხდენ ადამიანები რომლებიც მიშას დროს მოღვაწეობდნენ ფაქტურად იმ ხელისუფლების წარმონაქმნები არიან კადრების გია ჯაჭვაძე დღეს ფაქტურად რომელიც ციხეში უნდა იჯდეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა ესა ბატონო გიორგი მარტო გია პოდიშისა გიორგი მარტო ჯაჭვაძე არ უნდა იჯდეს ციხეში ამიტომ ბევრი უნდა იჯდეს და მე ზუსტად აი ახლა საზოგადოება ვინც გვისმენს მინდა პირდაპირ უთხრა თავდაცვის სამინისტროში დღემდე თანამდებობებს ინარჩუნებენ ის ადამიანები ვინც 7 ნოემბერი მოუწყო ქართულ ხალხს, ვინც 26 მაისი მოუწყო ქართულ ხალხს, ვინც ურტყა დახოცა ეს ადამიანები. დააწამა ეს ადამიანები თავდაცვის სამინისტროში დღემდე რჩებიან. აი ერთ-ერთი დაჭერილი აგერ ყავს ერთ-ერთი უსამართლო დაჭერილი. მაგათი სასწაული თუ მინდათ აგერ გითხრათ მე ახლა უბრალო ოფიცერი ვარ და ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ ამ ქვეყნის არაფერს არ წარმოვადგენ დაუშვათ და საზოგადოებას არც ვაინტერესებს და არც თავდაცვის სამინისტროს მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის რომ თავდაცვის სამინისტროში ესე იგი მარიამ მაყაშვილის სახელობის სარეაბილიტაციო ცენტრში ყავთ საქართველოს პრეზიდენტის ვაჟი გამომწყდეული დაპატიმრებული ხავ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა. სოთნე გამსახურდიაზეა საუბარი, ხო? სოთნე გამსახურდიაზეა საუბარი და ფაქტიურად მისი მოკლა უნდათ ბეძვე მიუსარით იმისათვის, რომ კოვიდი დამართეს, დახურულ სივრცეში დამართეს კოვიდი. ყველამ კარგად იცის სოთნე გამსახურდიაზე ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, საკმაოდ მძიმე არის ტერაქტი, რომელიც მოუწყეს და აი ფიზიკურად გაუსწორდნენ ამ ადამიანს მოხდა ამ თავდაცვის სამინისტრო ჯერტი რატო უნდა იყოს თავდაცვის სამინისტროს დახურულ სივრცეში ის არ ყოფილა სამხედრო მოსამსახურე მაგრამ თუ იმ გადმოსახედიდან უყურებთ რომ თავარსარდლის შვილი იყო მას ჭირდება მკურნალობა და არა რეაბილიტაცია სამკურნალო დაწესებულებაში უნდა იყოს და შესაბამისი ასე რომ თქვა გიორგი ერთი წუთი მოდიში გამიგეთ ერთი წუთი რა ერთი წუთი გვინდა რომ მაგასთან დაკავშირებით კომენტარი გავაკეთოთ და არა მარტო პირველ რიგში მე ვერ დაგეთანხმები იმას რომ როცა ამბობ რომ მე ერთი შეულებრივი ოფიცერი ვარ იგი რას ლაპარაკობ ეგ არის უდიდესი პრობლემა ნებისმიერი სახელმწიფოსთვის როდესაც ოფიცერი უბრალოვდება როგორც გაზეთის გახუნებული ქაღალდი იმიტომ რომ
ოფიცერი თავისთავად მასი არის. ხო, და არა, გასაგებია ესა გიორგი. გიორგი, აი მე მინდა რომ გამოხალო ჩემი პოზიცია. ოდიში, გიორგი, არ მესმის შენ ერთი წუთი. დამასრულებია საუბარი ძალიან ხო. ეს არის თვითონ პრობლემა, როდესაც სახელმწიფო უდგება ფავორიტიზმით და ოფიცრის ფიგურა ქვეყანაში გახდილი არის როგორც სათამაშო. ამ ყველაფერს მე ნებისმიერმა მოქალაქემ შეიძლება საკუთარ თავს დაუძახოს არანაირად. აი ესეთი ლოგიკით დღეს თუ მიუდგები, დამატებით, მე მინდა ასევე ვთქვა აგერ ლევონის დამეთანხმება. ნებისმიერი თავდაცვის სამინისტროს ბალანსზე მყოფი ობიექტი იქნება ეს სამედიცინო პუნქტი თუ იქნება ეს სხვა რამე სარეჟიმო დანაყოფი, ეს თავისთავად ითვალისწინებს იმას, რომ იქ ხორციელდება რეჟიმი. თავდაცვის სამინისტროს აქვს რეჟიმი. ეს ნიშნავს იმას, რომ იქ მყოფი ადამიანები იმყოფებიან თავდაცვის სამინისტროს ძალების კონტროლის ქვეშ. მე არ ვიცი ეს რაში ჭირდება, რაში უნდა ჭირდებოდეს დევანდელ ხელისუფლებას. არ ვიცი ამას ვამბობ, რა თქმა უნდა ფიგურალური გაგებით, თორე ალბათ იმიტომ, რომ არაცოდ რაც იცოდა ძველ გამსახურდიას ფილმა, ცოტნე გამსახურდია, რომ ის იყო საზოგადოებამდე მიტანილი, მე მრჩება ესეთი შთაბეჭდილება, წინააღმდეგ შემთხვევაში იქნებოდა ეს პროცესი უფრო საჯარო, უფრო ღია და მიეცემოდა მის შვილებს იქ მამამისის ნახვის უფლება. ეხლა დღეს რო ყველაფერია ატეხილი იმაზე, რომ სააკაშვილის შვილებმა ოფიციალურმა და არაოფიციალურმა თურმე მამა უნდა ნახოს, რატო არ უნდა ნახოს თავდაცვის სამინისტროში ჩაკეტილი პირველი პრეზიდენტის შვილი საკუთარ შვილებმა? ხო, ესეც ლოგიკური კითხვაა, ხო? ის უცხოში არ იმყოფება შვილებმა, დედამ, ძმამ, თავისუფალი შეესვა, რატო არ? ხო, მე მოდი ერთ რაღაცას გეტყვი, მე ამ ყველაფერში არ ჩავიძირები. მე უბრალოდ მინდა ჩვენი საუბრის თემა გავაგრძელო ლევან კობაიძესთან. ლევან, ჩემო მეგობარო, იმედია ამ ახლა მოისმინე, ხო, ყველაფერი კარგად მოისმინე? კარგად, ყველაფერი კარგად ისმის, კი. როგორც ჩვენ ვიცით, ამ ქვეყანას ყავს პრეზიდენტი. არ ვიცი ახლა მე ის კარტოფილებზე გახდა პრეზიდენტი, ლობიოზე გახადეს პრეზიდენტი, თუ როგორც დანიშნეს პრეზიდენტად. ხომ ყავს ამ ქვეყანას პრეზიდენტი? ზურაბიშვილი. მოგწონს თუ არ მოგწონს, კი ბატონო. ეს პრეზიდენტი არის თუ არა საფრანგეთის მოქალაქე? კი ბატონო. არ ბატონო პრეზიდენტო, მე ვერ დავიჯერებ, რომ თქვენ ეს ხმა არის. მარტო იმიტომ, რომ თქვენ მაგ მიიყვანეთ გვერდში დავით თევზაძე მინიმუმ სწორი რჩევების მოსაცემად. თქვენ ამ ქვეყანაში არ ვიმყოფებით, რომლის გულისთვისაც თქვენ ყია გვისროლია და რომლის ვეტერანებიცა. ამ შემთხვევაში ჩვენ აღიარებული პოლიტიკური დევნილები ვართ და მე პირადად იმ ქვეყნის რომლის თქვენ მოქალაქეს ბრძანდებით. თქვენ არ გიჩნდებათ იმის სურვილი ჩამოხვიდეთ თქვენს ქვეყანაში რომლის მოქალაქეს ბრძანდებით და შევხვდეთ თუ გეშინიათ სიმართლე? თუ გეშინიათ სიმართლე, ერთი წუთი მე ასევე მინდა გითხრა, რომ მე თქვენ ერთხელ უკვე გნახეთ დახურულ შეხვედრაზე არასამთავრობო ორგანიზაციების წინა. მე თქვენ გითხარით ამ ბავშვების წამების შესახებ. თქვენ სამწუხარო ცირაქრების პოზიციაში დაიყენეთ მაშინ თავი, მაგრამ როგორც ხედავთ, ეს ამბავი არ კვდება. პირიქით, ეს გახდა ცივილიზებული საზოგადოების განშჩის და აღიარების საკითხი. არა მარტო ჩვენი დევნა პოლიტიკური, რომელიც ასევე აღიარებულია, არამედ წამება, რომელიც მკვლელობაზე დიდი დანაშაულია ევროკონვენციით. და თქვენ აგრძელებთ თქვენ სასახლეში იქ უკანონო ჯდომას და რაღაც ლიტერატურულ თამაშებს. მე არ ჩავალ ამ საკითხების დეტალურ განხილვაში, მაგრამ სადამდე აპირებთ შეინარჩუნოთ დუმილი, როდესაც სასამართლო არ მუშაობს? თქვენ სააკაშვილის შეწყალება სასამართლოსკენ, სასამართლოს მოუწოდებით. თქვენ დაიგონეთ, რა თქვა ოფიცერმა ლილუაშვილმა, რომ მისი აღდგენის განჩინებაც არ აღსრულდა იმ ქვეყანაში, რომლის პრეზიდენტისა ხარ? თქვენ აქვს თქვენ ნიათ ახლა იჯდეთ მაგ და იყოთ თუ მათ? მე არ მაინტერესებს თქვენ ჩამოხვალთ საფრანგეთში, წახვალთ საფრანგეთიდან, რამდენი ხანი იქნებით საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე, ისე არ მაინტერესებს როგორც გახდით, მაგრამ თქვენ ლეგიტიმაციას გართმევთ ის, რომ თქვენ საკუთარ ხალხს არ უსწრებთ. მე არ მინდა თქვენი კრიტიკით დავკავდე, იმიტომ კი არა რომ სურვილი არა. არა, უბრალოდ მე ამ წუთას ეს შედეგის მომწემალი არ მიმაჩნია.
მაგრამ თქვენ დარწმუნებული იყავით იმაში, რომ სანამ თქვენ იქნებით პრეზიდენტის თანამდებობაზე, ეს კრიტიკა იქნება და ეს იქნება საჯარო კრიტიკა, რომელსაც მოუწვნენ საზოგადოების პარტომასები და ლომჯარიას არ იყოს ისე კი არ მოიცეთ ბოლოს, რომ თანამდებობიდან წამსვლელმა რაღაც ნაბიჯები გადადგა. ეს ლომჯარიას არ ჩამორეცხავს იმ დანაშაულს, რაც მან გააკეთა მაშინ იმ სამხედრო ბაზაზე სიჩუმე. ისეთ ქვენეს არ მოგცემთ იმის ლეგიტიმაციას, რომ იყოთ თუმა, იჯდეთ თუმა. ადამიანები კვდებიან თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში, ისინი კონტროლის ქვეშ არიან უცხოები. ადამიანების დისკრიმინაცია მიდის, დანაშაულის დაფარვა მიდის, პოლიტიკური დევნა მიდის და თქვენ ასეთი არმიის მთავარსარდალი ხართ, თუნდაც მუტაფორია. შეიძლება მე ავღები ჩემო მეგობრებო, ლევან შენ შეიძლება უსმენ ამას და შენ შეიძლება დაეთანხო. შენ გამოთქვამდი მზადყოფნას თუ ის მაგალითად ევროპის ზონაში გადმოვიდო და თუნდაც ის ქვეყანაში შეხვედრილი ყავით ამ ხალხატო? რა თქმა უნდა, მე ყოველთვის მზათა ვარ. ხო და დიდი პატრონი იქნება ეს ჩემთვის პირადად, რომ პირადად შემგან მოიწვიოს ეს ყველაფერი. ხო. ხო, ამიტომ იქ კინოიმალები რა ქვია, ამ ორბელიანების სასახლეში. ჩამოდი, ჩვენ არ გვინდა სახელმწიფოს ხარჯები, ქვი სადაც ახარ, გახსენი კარი ქართულ საზოგადოებისთვის და მოусმინე მეორედ, იმიტომ პირველად ჩვენ უკვე ამაზე მოსმენილი ვართ. მოусმინე წამების თვითმხილველ ოფიცერს, რომელიც პოლიტიკური დევნის ობიექტი გახდა. მოусმინე შენი ვალდებულება. ამას უყურებს მთელი საფრანგეთი, ამას უყურებს მთელი ცივილიზირებული საზოგადოება. ეს ამბავი არ გაჩერდება. მინდა გითხრა. გიორგი გისმენ. ა დავით, მე მინდა ერთი ფაქტი დავაფიქსირო. მოხდა საქართველოში ახლახანს მოხდა ეს ფაქტი, როდესაც ვახტანგ გორგასლის ორდენოსანი ვეტერანი ახსულებლის საახსულებლო პოლიციამ ცემა ქუჩაში ფეხვეშ გაიგდო, იმ მდგომარეობაში ჩააგდეს, რომ საოპერაციო გახდა ეს ადამიანი და ძლივს გადარჩა ცოცხალი. და მეორე საკითხი, მერის თბილისის მერს აქვს ვახტანგ გორგასლის ორდენი კალაძეს, კახი კალაძეს. ესა ყველაზე დიდი საშინელება დღეს ვეტერანს, რომელმაც თავისი ჯანმრთელობა, თავისი სიცოცხლე შეწირა ქვეყანას, იმას ფეხვეში იგდებენ, ცემენ, კლავენ და კაციშვილი ამაზე რეაგირებას არ აკეთებს. გავი ერთი წუთი გიორგი, აბა გიორგი, ერთი წუთი ლევანის გამოხატავს პოზიციას, მე შევადგენ. ეს ის კალაძეა ზუსტად. ზიარი საუბარი ირაკლი ლომიძე, რომელიც ვეტერანი არის, ვახტანგ გორგასლის ორდენოსანი არის ეს ადამიანი, ცემეს ხას უსვავ ახსულებლის ბიუროს პოლიციელებმა. საერთოდ აი არაფერ შუაში რო არისო, ქუჩაში გაიგდეს ფეხვეშ, ურთხეს და იმდენად ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა, რომ სასწრაფო გადაუდებელი ოპერაციის გაკეთება მოუწია ამ ადამიანს. გავიგე გიორგი, აბა ლევან დაამატო. გიორგი გავიგეთ, შეიძლება ლევანი არ გესმის შეიძლება. ეს ბატონმა გიორგიმ გააჟღერა და ეს ყველა საზოგადოება მიიცის ეს კალაძემ, რომ მიიღო ეს ვახტანგ გორგასლის მედალი. და ეს არ გაგვიკვირდება ახლა ჩვენ, ეს ის ადამიანი არის და ყველამ კარგად ვიცით, რომ სულ რაღაც რამოდენიმე ხნის წინ დემნა გვასალიას თბილისის საპატიო მოქალაქის წოდება რო გადასცა ამ პიროვნებამ. ბავშვთა პორნოგრაფიის პროპაგანდა. არატრადიციული ხო მიმდევარ ადამიანს ასე ვთქვათ. ბავშვთა პორნოგრაფიის პროპაგანდის წოდ რომელსაც მთელმა ცივილურმა საზოგადოებამ ევროპაში გაუკეთა სამოქალაქო დაგმობა. ხო, ლევან, ეს მინდოდა დაგემატებია რომ მინდა შევაფასო. ეს არა, და კიდევ მინდოდა ის უბრალოდ რაზე მაშანტაჟებდნენ მე გენერალურ ინსპექციაში და ზუსტად ის კატეგორია, ზუსტად მიშას დროს რომ მუშაობდა და დღესაც რომ მუშაობენ. ეს პიროვნებები არიან ედუარდ დემეტრაშვილი და ილია სუხიაშვილი. ხა იქ ხვებიც არიან, მაგრამ კონკრეტულად რაზე ვამახვილებ ამაზე ყურადღებას. ბატონო დათო, შენ წეღან თქვი, რომ ეს პრეზიდენტის მრჩეველი არის დავით თევზაძე. აი მაგასთან დაკავშირებით, მე მიკვირს, რომ დავით თევზაძე დღეს მიიწვიეს და ასე ვთქვათ, ამუშავებენ და ნდობა გამოუცხადეს, ასე ვთქვათ რა. და მაშინ მე მაშანტაჟებდნენ იმით, რომ მე წლების წინ რაღაც განცხადება იყო, მე Facebook-ზე გავაკეთე ლაიქი, ასე ვთქვათ, უბრალოდ ლაიქი გავაკეთე
David Tevzadzis განცხადებაზე და Guram Nicolaishvili-ის განცხადებაზე. Და მაშინ ამ პიროვნებებს საღიქავდნენ ალბათ რა არენდობდნენ ამ პიროვნებებს და ამით მაშანტაჟებდნენ ამოიღეს Facebook-ი და მაგიდაზე დამიდეს ეს რომ აი თურმე შენ რატო დაალაიქე David Tevzadzis და Nicolaishvili-ის განცხადება რატო მოიწონე. Აი ამით მაშანტაჟებდნენ. ესე იგი ამ ადამიანებს არენდობდნენ და რა ვიცი როგორ პიროვნებებად აღიქავდნენ ამათ და დღეს კი მიიწვიეს მრჩევლად და ამუშავებენ. აი ესეთ ხალხში გვიწევს ჩვენ ცხოვრება. აი მე მინდა რომ ბატონო შეგესწრო დაუგეთ ამასთან დაკავშირებით. ბატონ დავით მართლაც განათლებული ადამიანია, იშვიათი კაცია, თუ მაგას მიეცემა იმის საშუალება რომ იმუშაოს და მოусმინონ, არა მარტო იქ ფიზიკურად ვიღაცამ დანიშნოს და ათუ არ არის იშვიათი კაცი დანიშნონ და თუ უსმეს კარგია, ეთქობა კიდე უფრო დიდ იდიოტიზმს რო ალაპალაბოს. მისი დაყრდნობით და თუ ამას უსმენს ეხლა ბატონ ინტერესებს რა ვიცი ეთყობა მისცემს სათანადო რჩევებს და ოფიციალური გამოწვევა ბატონო აი მაგით მაშანტაჟებია ზურაბიშვილს აქვს ოფიციალური გამოწვევა ის რომ არ დაიმალოს არის თავარსარდალი და ჩამოვიდეს აქ ჩვენ საქართველოს ერთ ვერ ჩამოვალ სანამ ბიძნაევანიშვილის კრიმინალური პროკურატურა კრიმინალური პოლიცია კრიმინალური სამართლის სამინისტრო იქნება და მანამდე აღარ ევროპის ტერიტორიაზე ნებისმიერ ადგილზე შეიძლება გავხს მკარებს და შევხვდებით ამ ადამიანს და ნუ რა თქმა უნდა გვექნება საჯარო დიალოგი. ჩვენ არ გამოვდივართ მარტო ერთი წუთი ჩვენ არ გამოვდივართ მარტო კრიტიკის ზვალე. ეხა რა შეეხება საკითხს რომ კალაძის ვეტერანობა. ეს ორდერი ყველა უნდა იცოდეს რომ ეს არის ისეთი ორდერი რომელიც ეძლევათ მხოლოდ და მხოლოდ ისეთ სამხედრო პირებს, რომლებსაც აქვს განსაკუთრებული წვლილი შეტანილი სამხედრო აღმშენებლობაში, ან იქ მთელი რიგი ჩამონათვალია, ან რომელსაც აქვს გნირობა გაღებული. არის ორი შემთხვევა, ერთი როდესაც ეძლევა სიცოცხლის პერიოდში და ერთი როდესაც სიკვდილის შემდეგ. მე არ ვიცი, კალაძეს ჯარში ნამყოფიკაცი არ არის ეს. პირველ რიგში, როგორც მე ეს ვიცი და როგორც მისი ბიოგრაფიიდან ჩანს, რა და ბურთს აგორებს და ფერს უთხამ და მის პირად ქონებას იმაშველოდა ზრდიდა და მაგათ კიდე ცალკე საკითხია საქართველოს ფეხბურთის მაფია სად გაიყვანეს მაგან და არ ვილაზე. მე ხა ამაში არ მინდა მე წავიდე, მაგრამ მინდა უთხრა, მოუწოდა ქედან რომ სანამ დროა, ბიზია, მანამდე ადექი და ისმინდე მიიტანე თავდაცვის სამინისტროში სააკაშვილის მონიჭებული მედალი. ახლა თქვენ შეიძლება არ იცი ივანიშვილს კი არ მიუწია ეს მედალი მისთვის. სააკაშვილმა მისცა, იმიტომ რომ სააკაშვილის დირკაში იყო მაშინ თავი ჩემძვარი. ეს ნაძირალა. კალაძე ჩააბარე, ვიციე თუ რა სირცხვილია. სირცხვილია, იმდენი ძვალია საქართველოში ამოჩრილი, რომელიმე ფეხი არ წამოკრა და რომელიმეზე უბრალოდ რა არ გაიკაცო. მე ხლა ვიღაცას მისი სიძისთვის რომ მიეცა ეს მედალი, არ მექნებოდა პრეტენზია ვიცნობ მის სიძეს. იცოდეს ყველა მაგარი რა ნაომარი ბიჭია და ახაც ცუმს ვეტერანია არ მექნება კალაძე ბიჭო ვინ შეფეხებია კალაძე ცოტა აზუზა მოსამხედრო მოსამსახურებს დათო მართლა სამხედრო მოსამსახურებს ვისაც ეკუთვნით მედლები ხო ჯერ ხო უგვიანებენ ბევრს და მე კიდე ნუ ბრძანებაში არის რომ მედალი ეკუთვით მაგრამ ფიზიკურად ვერ გადასცემენ ამ მედალს რომ მიზეზი ის არის რომ მეტალი არ გვაქვს და დაელოდეთ და წლების განმავლობაში მედალს ვერ ადგენს კალაძეში ლევანი კალაძეში არის თურმე მედალი ქალბატონი პრეზიდენტი ჩამოვიდა საფრანგეთში და რაც მათ მიღებული თავდაცვის სამინისტროდან მედაუგურნეთ იმედებს გადაადგონათ თუნდაც თონდა იქიდან გულზე ამის თქმა მინდა დღეს ისეთი პერიოდია საქართველოში მედლის მიღებას კი არ უნდა ელოდებოდე უნდა ხსენოდეს ვინმე თუ რამას რამის გაძლევს მედლისებს და უნდა იმალებოდე და მით უმეტეს ოფიცერი და ისე გულახდილად რო გითხრა შეერაღებისა და ტექნიკის ბაზიდან ისა ტონობით ჯარტი გაიტანეს თურქეთში და 20 გრამი მედლის ჩამოსხმა უჭირს ამ დედაატირებს ხო მიზეზი ხო უნდა არსებობდეს ახლა არა შენ ხო იცი რომ მოუყევი საზოგადოებას ის რომ რა მოხდა შეერაღებისა და ტექნიკის ტანკები როგორ დააგეს და გაზიდა ესე იგი, ძირითადად რა, 2008 წელს დამწვარი საფეთქებული ტექნიკა რაც იყო დამწვარი, სუმანდ იყო მაგ შეიარაღებს და ტექნიკის სარემონტო ბაზის ტერიტორიაზე განლაგებული, განთავსებული. სავსე იყო ესე იგი ჯარტით, რასაც ქვია, ეს ბაზა. აი გვერდს რო ვერ აულიდი რა, ადგილი რო არისო, მაგრამ დღეს რო შევიდეთ ეხლა მაგ ბაზაზე არაფერი აღარ არის, დაიწყო ეს ლუტიძემ ამ ჯარტის მილიონები იშოვა, სინკარა საჭმევდა მაშინ ეს ლუტიძე, ეს ყველამ კარგად ყველაფერი იცის. როგორი კორუფციებიც მიდიოდა იქ და ეს ლუტიძის მეთაურობის დროს როგორ
sinatle rogor gadaacimina im korpusi sadats tskhovrobdnen ikve gamshebze ro korpusi ari chumat ro gaacimina is kabeli rakvian da khelze ro igebda puls egats kargat itsi vitsit tu gonia lutizdes ro ar vitsit eg vitsit aha radze ari laparagi chemo kargo bazida samkhedro bazida saidanats 100000 tsali dava ki batono da terroristebs khelshi mokhdeba სანადიროთ უნდათ სანადიროთ ის ვაზნები მაგოში იქ დერისალოსის ქუჩაზე იმხელას ეს ოპერაცია ჩაატარეს ერთი დღის განმავლობაში ყველა სახის საბჭოთა იარაღი გამოიყენეს და კორპუსი დაწვეს და კი ბატონო იზორიას რო კითხო სანადიროთ უნდათ თურმე ეს 100000 რა მოხდა რო გამოვიდა სანადიროთ უნდათო კაცო ეს ვაზნებიო 100000 უნდათ იზორია დღეს გერმანიაშია ეჩა წამოყლაგული და გომელაური შვილი იქ უზის სააღაც აპარატში 9.5 მილიონი დაახარჯეს მის მომსახურეობას და მის ეგრეთ წოდებულ სანდარეო ვიზიტებს. Просто აი ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოვიხადო საზოგადოებასთან გიორგის მისნეს ეთქობა. როგორ უნდა დავყაროთ ფარხმალი ოფიცრები? ამას ხო უღურებს საზოგადოება. როგორ უნდა ჩავბარდეთ წვეთ ამ ნაძირლებს? როგორ უნდა არჯობია ყოველთვის ერთი ტყვია კონდეს მასრაში დატოვებული ჩვენთვის? ვიდრე ასეთ ნაძირლებს თქვენ ჩავბარდეთ. სად არის ახლა კობაკობალაძე? არ ვიცი გიორგი ლილუაშვილს მინდა აქედან უთხრა, შენ შეხედე თუ არა ფაქტს აბასთუმანში, აფხაზეთში, აფხაზეთის ომში დაგულიპული ბიჭი ამოათხრევი საკუთარ დედას საფლავი და დაწვი არის ხეული, დამპალი, გახწნილი და გადაასაფლავებია ეს, იმიტომ რომ ივანიშვილსო იქო რაღაცა კოტეჯები უნდა რომ დადგას. ერილი ლამის მინდოდა რა უკვე სად არის ახლა თქვენი ყარყარაშვილი თქვენი ის რა ქვია კობაკობალაძე ვეტერანთა დეპარტამენტი ბიჭო არ ხცხვენი რა თამის დედავა ფულმა გააფუჭა იქ ხალხი ფულმა გაიყიდა ბიჭი ნაძვის ხე ანთეს და დიდი ზარზე იმით დაიწეს საახალწლოს ეთყობა მარტო კალაძეს ყავს და იმ თავრობის წარმომადგენლებს შვილები და სხვები შვილები არ არიან ისეთი ხალხი მიიყვანეს, ისეთი ხალხი მირეკეს ლობიოზე და კარტოფილზე რომ იცვლებიან იმ ნაძვის ხეს გარშემო. ხო, რა მინდა კიდე ძან რო თქვა, ესე იგი გიორგი შენ გამოსვლას, როცა უყურეთ ამდასის სამინისტროში თქვენ სწორად მოიქეცით იქ რომ ჩაიდებით კამერა მეორე ჯიბეში და გააშვით მათი სახეები. მე კიდენ ძალიან ბევრი ამოვიცანი, ლევან შენც უყურე ეთყობა ვიდეოს, ხო? კი, კი. ხო და რა იყო იცი რამ შემაშფოთა, იცით? ესე იგი გასაუბრებაზე ედოთ ვიდეო გადამღები კანაპაზარა ჩეულები ესე ასე მეგობრო კამერა აი ვიცავი კინოს გადასაღებს კინოს გადასაღებს მე მან თავიდან გამოვარტვევინე მე ვთქარი არ მინდა მეთქი და მე როდესაც დაუწე რომ ეს აღსასრულებელია და რატო არასრულებთქო შენო ინტრიგანი ხარო და უნდა ჩართოთ კამერაო ჩართავთ მე ვთქარი და მეც ჩართავთო და ისინი არ ელოდნენ მაშინ რომ მე ტელეფონს ამოვიღებ ახლა მე ვერ დაგეთანხმები იმაში რომ ის კამერა ჩართული არისო შენ რო იქ შედი იგი არის ხო ახლა ვინ გამორთავდა იმ კამერას ახლა შენ ჩემზე უკეთესადი რა თქმა უნდა ვისი სამწუხაროდ ეს და აი მე როგორც მომექსნენ დათო მაშინ მეც უნდა მქონიყო კამერა და გამომეტანა ماشي როგორ მიყვირა იმერლიშვილმა გენინსპექციის უფროსი როი 2007 წლის ნოემბრის როგორ შემოვიდა და დაწეროს რაც უნდა ის გააკეთოსო მიყვიროდა რა ეს შემოვიმივარდა ედუარდ დემეტრაშვილი რომ ისა რა ქვიან რა გინდაო ბიჭო შენო მე მეუბნება რა მე ვიჯექი მაშინ მაგიდასთან რა ბავშვების წამებასთან დაკავშირებით რო არ უნდათ რო და რო უნდათ რო შემეცვალა ეს ჩვენება და რო აღარ და არ შევცვალდა რო დარწმუნდა რომ იმერლიშვილი შემოვარდა ყვირილი და ხელის გაშლებით რა რო დაწეროსო რაც უნდა ის გააკეთოსო კაცო რა ხო ახლა იმერლიშვილი აი ეს უნდა გამომეტანა მე ის ზუსტად უნდა ჩამეწერა ზუსტად ეს და ეს საზოგადოებით უნდა მეჩვენებინა მე ზუსტად მაგათი სახეები როგორ ცდილობენ ჩემს იმას შანტაჟს და ყველაფერს რა შეიძლება თქვენს ნებართ რო თქვა თქვენ აღნიშნეთ რომ კალბატონი სალომე საფრანგეთის მოქალაქე არის ჩვენ ამას ვამტკიცებთ უკვე რამდენი წელია როგორც კი დააყენა თავისი კანდიდატურა მაგას ვამტკიცებთ რომ საფრანგეთის მოქალაქეა და საქართველოს კონსტიტუციით არ შეიძლება საქართველოს პრეზიდენტი იყოს სხვა ქვეყნის მოქალაქე და კალბატონ სალომეს პირდაპირ იმპიჩმენტის საკითხი არის ის რომ ის არის საფრანგეთის მოქალაქე ჩემო გიორგი რატო არის სალომე აი ასეთ მდგომარეობაში და რატო ყავთ ეს ყავთ ყურებით დაჭერილი რასაც უნდათ იმას აკეთებიებ ჩემო გიორგი მომისმინე ერთი ცოტი ბოდიში ახლა
America, avem ora situație cu Canada, ori puncte iac, mărdo șeslii, dar se deschidă în Constituție și de când a Constituția, o să dați alița și Mosul, Ihani Supreva, Roborciuda, ISC. Ce înseamnă ISC? Realul se mi-a zis la paraghe, romelic, mai întâi, mai întâi, s-a jaroit el. Realul e Constituția. Ce mă gheoghe? Realul e tema, ISC, Rotle, Sakartoloși, canoni, are toaletis, cavaldis, Ulfasi asignalia, da, ofițerii gahunebuli arseba, sahantipo ararsebus. Da, coela este uberau să robor sunde, dar în aerea tot sunda, Sakartvelo aris, harduri, ucana teritoria, dar canone cerstis, tu stai zgacinia, absoluturi, autocratia, heci, egari, me, merge, zarvi, si rogava, da, ca safrangeti, scuce și gana, ca țartela, stro, este autocratia, uli, martru, loba, este ari stavade, se ti țartela, ama, asene, se ti țartela, nimic tu asene, ro, ar gaucin de stuin, mi se ti azrilo, republica, republica, este coela sacna, Roma uli situare, republica, ro, ar gaste, suigați, elzo sacna, piradi sacna, first, coela nașe, ratela, este. Vibața prezidenți Danișman Sase, Tanande Obaze, mere visați unde prezidenți Moxnis, mere, e rari. E să am E gari, sube. Aru, e ta de tigza, ce ni valde bule, ce ni ofițeri, vartă, ce ni agocinia, ce ni pizzi. E vista să am șo blus, nu mai ce e leva. Samo ca la copii, ma da iba, nu stai, lider, cu asu ara, ma gramara. Ce ni viveți, ce ni cu ala spiti, ce robot, ce ariscați, mere robot, ce ofițeri, ma. Ce ni ucanda să se vibza ara. Ჩვენ ეს განსხვავებს ამ კალაკოპირებიდან. ამიტომ უნდა იცოდნენ, ჩვენ ყველა დიალოგისთვის მზადა ვართ, ჩვენ ვართ ცივილიზებული საზოგადოების ნაწილი, ვისაც შეუძლია პრობლემების დანახვა რეალობაზე საუბარი და ჩვენ არავის ეგრეთ წოდებულ ბლოკში, პოლიტიკურ ბლოკში არ ვერთიანდებით, იმიტომ რომ დავიღალე გიო ამ უშიშროების თოჯინებით, ამ უშიშროების დადგმული სცენებით, ამ საზიზღარი, როგორ გითხრა, ჰიბრიდული ნაწარმით, რაც საზოგადოებასთან, როგორც შხამი ისე მიდის, მე ამაში მონაწილეობას ვერავისთან ვერ მივიღებ, შემოძლო რა. ამიტომ ვამბობ, აგერ საჯარო თქვენთან ერთად, თუ ვინმეს აქვს იმის სურვილი, რომ გაემიჯნოს სულს, ხო? მიიღოს ამ დიალოგში საზოგადოდ მონაწილეობა. ანუ მაშინ კარგად იქნება რა, კიდე ერთხელ იქნება საზოგადოდ ცნობილი, სად მაგალითი და სად ჩვენ ჩვენ მე მეტი არაფერს თქვა. კი ბატონო, მართალია. Modi, am trei schemă ce am ebel situat, să uitui, dar am și două trei schemă, să uitui, dar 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 să uitui, am beuri toali gucurem, dar să cartelul dan, dar alba ce este biro. Ide, mi-am uțo de pama să YouTube, zic, da, uite, am dat, vin cu gucurem, să iamas, mă uți, minus, da, mă uți, da, mă uți, eros, imitoro, es, 20 YouTube arhi, imitoro, es, are sefta de tista șoaleba, imitoro, istro, am hibridul om și gavi marjotore, ager, s-a nasflod, gașu, kebe, Atas ნაძირალას ვიღაცა შავარამიშვილებს იქიდან აკია ბარბაკაძეებს იქიდან სინკარის ქურდებს გენერლებად რომ მოაქვს თავი და ასე აფრიკულ ტომებში რო არის დიდი ვარსკვლავების ბეჭებზე დადება რო უხარიათ მოატყუებენ ამ ხალხს და აუწყვიალებენ რა ჩვენ ამაში მონაწილეობდით ერთმანეთს ამიტომ შემოკარგებო რა იყავით ახლოს გვისმინეთ ჩვენ ჩავერთვებით ეტაპობრივად და ვინმე არ იფიქროს რომ აქ რო საბჭოთა ტროიკის მეთოდით ვინმეზე გამოგვა განაჩენები არა ჩვენ ლაპარაკობთ სიმართლის და სიმართლე არის უფლის იარაღი და ეხა დანარჩენი აგერ არის თქვენ ცეთ თქვენ მიიღეთ დანარჩენში განსაზღვრეთ სად არის სიმართლე სად არის ჩვენი ლოგიკა სად არის ჩვენი ღირსება და სად არის სიმართლის საქმიანობა და რა დღეშია საქართველოს ამასაც მიაღწიეთ უკრავდება აგენშულობებით ბატონებო მე სურვილი მაქვს მომავალში თაუცებად ჩავერთო ესე იმიტომ რომ ეს დღეს რაც იყო ზღვაში წვეთი არის ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენ სასაუბრო და საზოგადოებამ აუცილებლად უნდა იცოდეს ის სიმართლეები და ის დანაშაულებები რაც დღემდე ხდება თავდაცვის სამინისტროში. რა თქმა უნდა გეთანხმებით. წოდებები რომ მოირიგეს გენერლები. დღესდღეობით ისევ აუღებელი ციხესიმაგრე არის და ფაქტურად კიდევ ვიმეორებ რომ კანონგარეშე მოქმედებს და საერთოდ რა დაჯგუფებაა კაცმა არიცის
ასე ცირე დროში ნამდვილად ვერ ჩავატებ ყველას და რა შეიძლება მეტი გადაცემა უნდა გაკეთდეს და რა შეიძლება მეტი ოფიცერი უნდა იყოს ჩართული ხას უსვა ის ოფიცერი ვისაც მართლა გული შეტკივა ქვეყნისათვის და არ არის გასვლილი იმ დანაშაულებებში რომელმაც ფაქტურად ჩვენი შეიარაღებული ძალები გადააქცია თავდაცვის ძალება და დააქცია ქვეყანა. აი ეს არის უბედურება და მოუწოდებ ოფიცრებს რომ თავისი ღირსება დაისვა. დღეს სამწუხაროდ საქართველოში სამხედრო მოსამსახურეებს არ აქვს საშუალება სამართლებრივი გზით დაიცვან თავიანთი უფლებები. სამწუხარო არის, მაგრამ ეს რეალობა არის და ფაქტიურად დღეს ხდება საქართველოში პროფესიონალი სამხედრო მოსამსახურების გადინება ქვეყნიდან. და ეს უკვე დანაშაული არის. მე დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა ჩართვისათვის და მოწვევისათვის, ჩემი მოწვევისათვის, მიუხედავად იმისა, რომ წინააღმდეგობა დიდი იყო და ძლივს მოახერხეთ ჩართვა და ჩემი ხმა ისმის მხოლოდ და მხოლოდ, შემდგომში უფრო სხვანაირად იქნებ მოახერხოთ და ეს ჩაწერები უფრო სხვა ასპექტში გავზარდოთ, რომ უკეთესად მოხდეს ჩართულობა და შესაბამისად უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას. მე დოკუმენტების მაქვს მინდოდა საზოგადოებისთვის არ უმეჩნია, მაგრამ სოციალურმა ქსელმა ამის საშუალება არ მოხდა. თუმცა ჩემ გვერდზე ამათ ყველაფერს გამოაქვეყნებ და საზოგადოება გაეცნობა. მე მთავრობასაც სათითაოდ მივწერ აი ამ წერილებს, რა წერილების თავდაცვის სამინისტრო მაგზავნა, პარლამენტსაც სულ ყველას მივწერო, ყველა იყო საქმის გუჩი და მერი არ თქვა რომ ჩვენ არ ვიცოდით და დაიწყონ იმის სირაქლემას პოზიციაში დგომა. ამიტომ ვიბრძოლებთ ბოლომდე, აქამდეც ვიბრძოლებთ და კარგი ბატონო. დიდი მადლობა. მადლობა, დავანდროებით. კარგად ზანდებით. ნახვამდის.